საგარეო საქმეთა სამინისტროს გადაწყვეტილება საკმარისი მაინც არ არის და არჩევნებისთვის დამატებით ბარიერებს ქმნის. ასე აფასებენ უცხოეთში მცხოვრები ქართველი ემიგრანტები ვაშაზის ბრძანებაში შეტანილ ახალ ცვლილებას. ამ ცვლილებით უცხოეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქე ვალდებული აღარ იქნება, რომ არჩევნებზე საცხოვრებელი ადგილის ცნობა წარადგინოს. ხმის მისაცემად მოქალაქეობის დამადასტურებელი ნებისმიერი საბუთი იქნება საკმარისი. საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანებულების კორექტირებას ემიგრანტები მაინც პროტესტით ხვდებიან. ამ თემაზე დღეს მეცხრე აქვს საკუთარი პრეტენზია სოციალური ქსელით ორგანიზაცია ემიგრანტები დემოკრატიული საქართველოსთვის წარმომადგენელმა მაია ადუაშვილმა ჰოლანდიიდან გააცნო. აი ამ ბრძანებით ჩვენთვის ქართველი ემიგრანტებისათვის საერთოდ არაფერი არ შეცვლილა. პირიქით გართულდა და გაუგებარი გახდა, თუ აი რატომ იღებენ ასე ერთმანეთის მიყოლებით აი ამდენ ცვლილებას. ჩვენ ასე ვფიქრობთ, რომ ეს არის სპეციალურად შექმნილი სიტუაცია, რომ გართულდეს საკონსულო აღრიცხვაზე ასვლა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის არჩევნებში მონაწილეობისათვის. გუშინ გამოცხადდა, რომ არჩევნები დაინიშნა 1 ოქტომბერს. ესეც ძალიან შემაშფოთებელი არის ჩვენთვის, ქართველი ემიგრანტებისათვის, ვინაიდან და რადგანაც ორშაბათი დღე არის სამუშაო დღე და ყველა ადამიანი უცხოეთში მიდის სამსახურში ჩვეულებისამებრ. და აი ამანაც ძალიან დიდი აღშფოთება გამოიწვია.